Tata Dudenko, artsats mouvlena iqo chveni musikaluri kulturis tskhovrebashi. Movida teatrshi 19 tslisa iqo mkholot. Mashin Evgeni Mikhailadze jer ar iqo chamosuli Moskovidan da ak mqopma dirijorebma rom moisvines. Moekhvien da khelebi daukosnes. Iseti niji aghmoachda fortepianos flobis da ფუცლიდან კითხვის და კონცერტმეისტრობის. მაშინ კონსერვატორია არ ხონდა დამთავრებული და ხელად აიყვანეს წამყვან კონცერტმეისტრად ოპერაში. ეს 30 წელია. 1930 წელია. ეს წელიწადში მიქელაძე ჩამოვიდა და ტატა გახდა წამყვანი კონცერტმეისტრის თეატრის. ყველა ოპერა მომზადებული პირველი ქართული დეკადისთვის და მეორე ქართული დეკადისთვის ორივე 37 წელს, 58 წელს ტატას ხელებში გაიარა. მთელი ოპერები, მთელი სოლისტები, მთელი რეპეტიციები, სარეჟისორო რეპეტიციები, ქართულ ოპერების და ქართულ კომპოზიტორთა ნაწარმოების წინაშე მას უდიდესი დამსახურება აქვს. ოპერის მზადების წერის დროსაც კი ეხმარებოდა კომპოზიტორებს. Таобеби აღზარდა. ერთ-ერთი პირველი თაობა იყო უკვე მომწიფებული დავით ანდღულაძე ჩამოსული მოსკოვიდან პირველი ჩამოსვლა სტანისლავსკის შემდეგ და ახალგაზრდობა დავით გამრეკელი, მერი ნაკაშიძე, ნადია ხარაძე, ბათუ კრავეიშვილი და ბევრი სხვა. საოცარი შრომის უნარის მქონე ადამიანი იყო და დღე-ღამეს ატენებდა მუშაობა დირიჟორებთან, მუშაობა რეჟისორებთან, მუშაობა სოლისტებთან, პარტიებზე, თავდადებული მუშაობა. მე აღარ ვამბობ ჩვენ თაობაზე. ცისანა ტატიშვილი ზურაბს ოთკილავას. ბათუ კრავეიშვილი, მედე ამირანაშვილი, ნოდარ ანდღულაძე, ზურაბ ანჯაფარიძე, რაღაც რომელი ერთი ჩამოთვალო. მე რომ მივედი უკვე თეატრში, 64 წლიდან ტატიანა დუნიკო იყო ჩემი კონცერტმეისტერი. ძალიან ბევრი რამე შევისწავლე და აი ეს როგორც დედას ისე უყურებდი, რაღაც არაჩვეულებრივი პიროვნება იყო. აი ტალანტიურო იყვნენ. რო უკრავდა, იცით? აი თითებიდან თითქოს ორკესტრი ჟღერდა, ისეთი ჟღერადობა ჰქონდა მას. ჩემი მოწაფეები მე მასთან სახშიც კი დამხვდა, როცა ის თეატრში აღარ მოდიოდა. რომ მის მადლიან ხელებში მომწიფებულიყო ყველა ის პარტია, რომელიც შემდეგ გახდა მსოფლიოში ცნობილი მათი შესრულებით. ნუგზარ გამგებელის, ლადო ათანელის, თემურ გუგუშვილის. ჩვენი თეატრი უკვე კარგა ხანი 50 წელზე მეტია ხმებითა და ვოკალური ოსტატობით მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვან თეატრად ითვლება. ჩვენ თეატრს ეძახიან ქართულ ბელკანტოს და აი ამ ბელკანტოს ჩამოყალიბებაში ტატა დუნენკოს გადამწყვეტი როლი აქვს. Thank you.
განათებდა სიკეთით, სიბრძნით. ამოუწურავი რეპერტუარის ცოდნი და ტრადიციის ცოდნით. აი ეს იყო მთავარი. ამ ტრადიციას ის გვინერგავდა ჩვენ და იმიტომ შექმნა ის პოტენციალი, რომელსაც ერთ წამში ვერ შექმნი, თუ საუკუნე არ მოგდევ შენ უკან. აი ამ საუკუნოვანი ტრადიციის მატარებელი იყო.